მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ვწერთ ეპიზოდს, რომელიც მიეძღვნება ქართულ ღვინოს. და ჩვენ ვართ ქვევრში, ჰილდესჰაიმში ჩამოვედით. დღეს გვექნება ესეთი ამბავი, მოკლედ გავაკეთებთ ესეთ ჩელენჯს. დღეს დავტესტავთ ძალიან ბევრ ღვინოს. მოკლედ უნდა გამოვიცნოთ გემოები, უნდა გამოვიცნოთ რომელი გვერძენია და ქვევრის ღვინოა თუ არა. გინდათ რამე რომ დაამატოთ კიდე ამ სიას? წელი და წელი, მთავარი. რომელი წლის ღვინოა? მაგაში ვარ ძალიან ძლიერი. მოკლედ ეს ყველაფერი უნდა გამოვიცნოთ, ტელეფონებში ჩამოვწეროთ ჩვენი ვარიანტები. ორი ადამიანი, რომელსაც ყველაზე ცუდი შედეგი ექნება დაროს ჭაჭას, ხო? ორი წაგებული. ორი წაგებული, ორი მოგებული. კი, ორი წაგებული, ორი. ყველა რაუნდში თუ ბოლოს? ყველა რაუნდში. შენ ხარ რომელი? მომავალ. მომავალში, ნო. შენ? ჩვენ დავიწყეთ დაახლოებით 2-3 წლის უკან ეს ოჯახური ბიზნესი, ღვინის მაღაზია. ეს ჩვენთვის არის როგორც და საქართველო. ჩვენი გიგას უკვე იცნობთ მეგობრებო, სადაც ძმა-ჭამა არის დალევა გართობა, ყველგან თან მყავს რა. ოთხნი არ ვიქნებით, ჩვენთან ერთად იქნება გეგა. ხშირად მიძევს ხოლმე ამათთან ერთად ამ მაღაზიაში, ამ ქვევრში ყოფნა და ამ ვიდეოშიც დასების არ მithra პატივს პატივი უნდა მიხე. კეთილი იყოს თქვენი ფეხი ფაუსტის არხზე ძმა. ამასობაში გეტყვით, რომ გექნებათ საშუალება, რომ მოიგოთ ღვინოები. ამისთვის უნდა ჩაუჯდეთ ვიდეოს კარგად და ნელ-ნელა მოგცემთ ინსტრუქციებს რა, როგორ, რანაირად. ხო? რა. აი, რა გასულია? აი, დალიე? თუ სუნ სუნები. საერთოდ სუნებში ხანდახან არის უფრო აქვს სხვა არომატები და გემოზეც. ხანდახან ქვევრში ქვევრის ღვინო. სწორი ახლა ანუ ქვევრის ღვინო საერთოდ ესეთი რამე აქვს, რომ შეიძლება გერმანიაში ამას ეძახიან, ვთქვათ, გემოვების თამაშს. თამაშს, ხო, რა ვთქვათ. იმიტომ რომ სუნზე ვაფშე სხვა არომატები არის და ენაზეც ვაფშე განსხვავებული. ანუ დახასიათებას რო იწყებ ღვინოს ჯერ არის ახლა სუნ. ვარდისფერია. უფრო მუქი არა უფრო ღია ვარდისფერის აი ეს არის ფერია. მერე გადადიხარ სუნზე. ეხლა არ ვიტყვი, ეხლა მე რას მერე გადადიხარ გემოზე და მერე ამბობ მაგალითად რომელია არის მაგალითად საფერავია თუ არის მაგალითად ან საფერავის ღვინისგან არის ან არის ალადასტურისგან დაყენებული იტყვი მაგას. ამ ფერის ღვინოს რა ყურძნისგან აკეთებენ? ესეთი ყურძენი უნდა იყოს, რომელიც გული აქვს, ანუ წითელი უნდა იყოს და გული უნდა ქონდეს მწვანე. საფერავისგანაც ხო აკეთებენ? კი, საფერავისგან შეგიძლია ოზრებ გააკეთო და ქართულზე. საქართველოს ამბობს. საქართველოს ამბობს. საქართველოს ამბობს. ამ ქვევრი ღვინი. ნუ საქართველოს არა. გავრდი მე ჭაჭას. მე მგონი მე მომიწევს. მე მაგისთვის ვარ მზად. აბა ვინ იწყებს პირველად? პირველი რაუნდი. დავიწყოთ უკვე? კაი მე დავიწყებ. არის მარწვის სუნის ან ციტრუსის. დანიელის არის თუ ვისი? აუ, არა. ვისი? არა, მინდა არა, ეს არის ჩვენი სატესტო ღვინოები. სატესტო ღვინოებია. ჩვენ თვითონაც არ ვიცით, ანუ მეც არ მაქვს გასაჭირი. შენ გასაჭირი გაქვს ხო? ეს არის თორელის ღვინო, ხო? ხო, თორელი. მგონი კი. 24-ია? ჰა, თორელი. მე 2000. ეს ღვინო რატო არ გამახსენეთ? აუ, არც ერთი არა ვარ სწორი ხა ჯერ რასაც ჩამოვწერთ, ყველაფერი არა სწორი. 24, აუ. მე მიკეთებ რა. კაი, მე მიდი რიგის მიხედვით ჩამოვწერ. რომელი ღვინო? იცით? ჰა? მწვანე ქისი არის ეს. არ დამავიწყდა. შენ გამოიცანი? აი რა. კაცი დავწერე. მე დავწერე საფერავის როზე დავწერე. საფერავი დავწერე მეც და მერე ვფიქრობ არა, არა, საფერავი ესეთი ღია საფერავის როზე რანაირად არ იქნება, იქნება თქო და რა. გადავაკეთე და გაწითელად ქვევრზე რა ხდება? წელი ვერავინ ვერ ავატკით, ვერა. როგორც ჩანს, 2024. მე 20 20. კი ბატონო. ქვევრი ეს ღვინო არის. არა ქვევრი მიწერია. არა ქვევრი არის. გიგა. მოიცა იქნება ვინმე გამოგყვეს, მალინა ყოფილა. მალინა ხო. მე მაქვს არ და მარტო ერთი ორი ქულა მაქვს, ანუ მეც ორი ქულა მაქვს. აუ, ძალიან გამოგყოლა და შეიძლებოდა. შენ ქვევრი გიწერია? მე? არა. არა ქვევრი, ანუ ერთი ქულა გაქვს. ხო. აუ, შენ ქვევრი გიწერია? არა. მე ქვევრი. შენ არ გაქვს, ანუ შენ აი ღვინოში ეს მომეწონა. საზაფხულო ღვინო არის რა, მაგალითად. კი. კი. სამრვანი არის ძალიან. და ბიჭო, აი ეს რაღაცა ჭაჭა არ დაგიჭირ? ის რაღაცა რაც გემოზე კიდე გაქვს იმედი რომ ვინმე ინტენსიური გემო. გამოგყოლება? ეგ არის მჟავა, ბოლოს ეგ არის მჟავა არის, ეს აქვს ცოტა უფრო ისე. ეგ არის ტანინი? ტანინი. არა, ტანინი იცი როგორ ტანინი, აი ეს შეგიწოვს, აი აქ ესე დაგაჯდება და მთელი იმას შეგიწოვს. ეგ არის ტანინი, ეს მთელ ღვინოებს. ეს ღვინო არის როგორ გითხრათ, ყოველდღიური დასალევი, ოღონდ ზაფხულში, მე რომ ცხელა, მაგრა რომ ცხელა, დალევ მაგას. დამისხიმ. მე დამციმი ძმაო, ისეთი რაღაც ჩავატარე აქ. აი. სულად. ჭაჭა არ დამელო. რამდენი დაგ აბა შენ იცი. იცი რა მაინტერესებს ხო? აი ეს ტელევიზორში შესასწავლი იჩნდება ხოლმე ფილმებში, რომ ღვინოს დალებენ და რაღაცას ამბობენ, რომ აი ვენახთან რაღაცა იზრდება. ძალიან დიდი ეგეთი რაღაც არსებობს. კი. რა? მაგალითად მე დავლი ერთი ეგეც ხო არ ჩავამატოთ, მე შენ მაგრა გამოიწვევ. მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. შენ მიწას თუ ისე მიხედავ, რომ ეს რაც გაქვს შენი მინერალები, იქ ეგ მინერალებს თუ კარგად გადაიტან, ესე იგი მაგარი მეღვინე. ეგ შეუძლია ძალიან ცოტა მეღვინეს. მაგას უნდა ბევრი დრო, ბევრი შრომა და ბევრი ფულისა და დროს ინვესტიცია, რომ ეგეთი ღვინო უბრალოდ რომ გამოიტანო. მე ჩემი აზრით ამ ღვინის დამწურავი ძალიან კარგად მღერის. ჩემ მეღვინეობას ჰქვია თორელი. ალუბლის ღერო შემომხვდა გუშინ დამოკრძალები. ანუ ვენახს მღერობა. ესე იგი იცი. სულ არ მქონდა გაზარდა. მაგ დამოვა მე? რო ეს არ გამღერებს, ხო? ეგეთი ღვინო. რას ისეთი ღვინო არის, რომ სულ რას უმღეროდა ხოლმე ეგ თუ მიხდი. ხო, რატომ მაგას მიხდი? ეგ თუ გინდა დაურეკოთ კიდე. მგონი ჩვენ ჯერ დავლეთ. ვერ დავამთავრე, მე რა ისე ჯერ იმას. რა მოი? დამისხიე შენ არ მაქსიმუმ მაგ ღვინოებს მეგობარო. შეიძლება რომ არაფრის არომატი არ ქონდეს, პროსტა პულვერზე იყოს. არა. ანუ ეს შეიძლება რომ უბრალოდ იყოს კარგად გახსნილი არ იყოს ეგ სულ. ო. არ ვიცი რაც არის. რავი, აი ნაოჩი რო აკეთებს ხოლმე სახლში ეგეთი ღვინო. ეგეც სუნი. 30 წამი გავიდა. აბა. ცოტა რა და ვაფშე არაფერი არ მიწერია. ტონებზე სულ ვიჩერდები. მეც ვერ ვაფშე ვერაფერი ვერ ვიგრძნობ. ვაფშე არ მოდის ხოლმე. ყურძნის ყურძნის ტონი. რომელ წლიანი? რა ღვინო, ქა წითელია ხო ხო არის? თქვი რო ქულა მარტო. რომელ წლიანი? წელს 2022. 2022, ოკეი. ქულა 2001. 2020. მე 2022 დავწერე. მეც 22 მიწერია. რა, მე 24 რა. ვი ანუ ფერში რა რო გახედავ, ეს არის ოკეი, ოკეი. რომელი ღვინო რქაწითელი არის? რქაწითელი. რქაწითელი მიწერია. რქაწითელი მეც მიწერია. ყველამ რქაწითელი დაწერა, აუ გადაიწერე. მე მიწერია ქისი. არ გამაწერია. ქისი დაწერა. არა, ქაცი გემოგიქ. შენ მამაჩემისნაირი ღვინოა რო იძახდი, მეთქი მამაშენისნაირი ანუ შენ ორი ქულა რქაწითელია. მე უკვე მოიცა, რქაწითელი მაქვს წელი მაქვს. ჩვენ წავართ. ბევრი. სამი მე მაინც სამი, ე! ანუ ბიჭებო, აი რა ანუ მოიცა, მოიცა, გემო, გემო. მე შემოგევლეთ ბიჭებო, აბა. რა სიტყვით? ეგ თუ ამ პოზიციაში რო იქნებოდი არ მოგონია. ეს თორელი. მე ეს ღვინო ესე თორელის არის? კი, ეს არის თორელის. ჩემი ძმა, აბა რა. ესე ჩვენ როგორ ჭამო ჩვენ როგორ ვარიანტია. აი ეს აი, აქ შეგიძლია მაგალითად ხორცთან შეჭამო ეს ამ. ანუ ხელს შემიშლის ეხლა შემდეგ არა, არ შემიშლის. არა, გადავიღე. სალათა ის და მაგას ხორციც მოუხდებოდი. ეს ღვინო იმათა შედარებით როგორ ის? მე გეტყვი. რა. მე გეტყვი. მე ჭაჭაში ანუ რა მიყვარს ძალიან დიდი განსხვავება. პირველ რიგში, უფრო მეტი სტრუქტურა აქვს. ანუ ეგრე მაგრა მოგამჭირდება დაჭრა ის. ხო, ორი ოთხმა შევლაპარაკე. ყველა რო ლაპარაკობ. ხო, მაშინ ერთი აბა მაშინ თქვენ ლაპარაკეთ შენ. საბა მიყვებოდა რომელი რა აქვს ამ ღვინოს? თქვენ რაზე ლაპარაკობთ? რომელი ჯობია? ჩვენ ჭაჭას. აა ჩვენ ჭაჭას. ჭაჭა უფრო მნიშვნელოვანია, ჭაჭას არომატებს. ბიჭო, არა, ანუ ანუ მე რას ვამბობდი, რომ ეს ანუ ეს არის ჯერ ჩემთვის ყველაზე საუკეთესო ღვინო რაც დავრიეთ, იმიტომ რომ მე მიყვარს ღვინოები, ვისაც აქვს უფრო მეტი კარაკტერ აქვს უფრო მეტი, რას ნიშნავს? აქ ხასიათი. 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 ჯერ ახალგაზრდა და მაგიტომაც ვერ გრძნობ ფერს. მაგრამ დროს რომ იცემ და ეს რომ უფრო მეტი ჰაერს რომ მიიღებს, მე კარგად დაინახავ რომ მსხლი სუნიც აქვს, ციტრუსი და მინერალებიც მიდის. მერე ამას აქვს კარგი მჟავადობა აქვს, ანუ ჯერ კარგი მჟავადობა აქვს, მერე ბევრი ტანინია და მერე კარგად ალკოჰოლიც მოდის, ანუ ძალიან ბევრი ისინი აქვს რა, საფეხურები აქვს, რომელთაც აქ სხვებთან ჯერ არ იგრძნობა თუ არ არის, იმიტომ რომ პირდაპირი არის, ანუ პირდაპირად დააყენეს, რომ იმენა ესე უნდა იყოს, ეს მრავალფეროვანია. კიდე? მარტო ციტრუსი რო დავწერო. გავიდა 50 გავიდა. აა ხო, რაღაც ზუსტად. ციტრუსი რო დავწერო, საკმარისი მარტო თუ უნდა ვთქვა რომ იმენა მანდარინის გემო აქვს. მაცაძე. ციტრუსი თუ მორჩა. შენ რო რა დავიდა. აა ძმაო, მე ვარ პირველი ვინც დებს. დავა, მე დავდებ. ყველა ვინც დევით. ეს კაცი წერს მოუქი. ეხლა მე მგონი მე მომიწევს ეხლა დალევა. მე დავიწყო? ანუ ბოთლი მე პატიება აა, ბოთლი თუ შეიძლება. აა ბოთლი. და მერე მე განახებთ, აი ნახე რა მიწერია. ეხლა არ გეკითხები ვიდეოში ვნახავ რა დაგემო. გადამემათა და ესე ვქინდი და შევისუნთქე ღვინო. აი ის როგორ საბაზრო შვება ხოლმე აი. ხილად აი უსაფრთხოების წესები უნდა გაგაკეთო. აა ძალიან არ უნდა ჩაყვან. ის შვება ხოლმე ესე. შეშვები ეგრე ეგ არ დამემათა. არა, ეგრე არ სულ. არა, შენ ძალიან ჩა. ეგრე ძალიან ეს ბიჭო იმიტომ რომ სტრესულ სიტუაციაში ვიყავი. აუ დროში. აა შეისუნთქე ღვინო. ღვინო იქ ძალიან არა ძალიან სწრაფად ძალიან სწრაფად დავწიე აქ და დავი ღვინო გააჩნია. ეს არის კახური მწვანე. აუ ეს კახური აუ ვიცი რას გამომიცან. ის ქვევრის ღვინო. ქვევრი მაქვს. კი ბატონო. აუ ქვევრი მეც კი. არის 2022 წლიანი. მეორე ქულა ძმა. მე სამივე ქულა მაქვს უკვე. ჩირი, ატამი. გარგარი, ატამი. ბალი. ატამი. კი ბატონო, დასვა, ისო. всё, არ მიგვერგება, მაგრამ რა ხდება? ორი ქულა მაქვს მე იმან. მეც ორი ქულა მაქვს. შენ მე სამი. არა, ორი ქულა ეგ ორი ქულა. აა ჩვენ სამი უნდა დავლიოთ ეხლა თუ რა? შენ შენ რამდენი გაქვს? ორი. დავი. შენც ორი. მაშინ სამი წაგებული მე მოვიდე. არა, დღეიდან ძალიან დიდი ხანი ჩავწერ მარტო ინტერვიუებს. შენ მარტო მეღვინე ხარ? არა, რას გოგო. ანუ დანარჩენი ალკოჰოლები? არა. მართლა? ამამ ხომ რამის შესაძლებლობა ხო შეგიძლია? მოიცა რა კარგი რომ მართლა? რა ვეტყვი იმაზე ჩვენ რაღაცის მე გეტყვით ეხლავე რა შვებოდა. მე ამის გამკეთებელი რა შვებოდა მაგას ვერ გუგებთ. აა, ჭორები ჩემზე იყო. აქ რაღაცა ეჭვი და მაგას ეხლა დავწერ პროსტო და თუ არ გამოვიდა. კაჩი მე როგორც მივხვდი ბევრჯერ უნდა მქონდეს რაღაც ღვინოები გასინჯული და მერე მივხვდი. ქაცითელზე ეგრევე მივხვდი რომ ქაცითელი იყო. 30 წამი. კი ბატონო, პრობლემა არ არის, ხო? არომატები უნდა გავარტე, ერთი დანარჩენი ვიცი. ეხლა როგორ ეხლა როგორ გავარტო მაგათ აბა რამე თემა უნდა არის გავალოთ შავ ღვინოს რო ეგ რას უშვებიან? იმენა უნდა წავიდე სახლში. არა. 45. ამაში რო ის იგრძნობოდა. მოიცა ფიქრობ ძმა. არ მე ზღვაშრის გემო საიდან მოდიოდა? დავიდა გამომიგდე. დავდეთ ტელევიზორი. არა ძმა, შემოშლები. დაასხი და კი. რა უნდა დავწერო კიდე ქვევრი დავწერე? გავიდა. აუ, всё, გავიდა დრო. всё, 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 всё. всё, ეს всё. ის გვატყუებს, ის არა, გვატყუებს, თან იგებენ ჩვენ ვსვამთ. всё, მე მოვჭ, ხო. მეც ორ მეც ორ. კაი, დავაი, დავა. დავაი, თუ შეიძლება ღვინო. თუ ეგ არის, ასე მგონია. ეგ შეიძლება რა. ეგ რო არ იყოს მო. აუ, სხვა გამოვჭი ვაფშე. მე შენ რა გეკეთე? შავკაპიტა. მე შავკაპიტა ისე. აი რა შავკაპიტა საფერავი. იასნია საფერავი. რა წელი წელი რამდენი გადავასწორე გადავასწორე. რამდენი წელი არის? 2022. ია, ორი ქულა ძმა. აა 22 დავწერე და 30 გადავასწორე. მე რა შემსვამ? გარკვეული რომ მაგაში. საფერავი არის მოკლედ. ხო. 2022 წლის. მაქვს. არა არის არა ქვევრია. ეხლა გეტყვით. არა ქვევრი. ქვევრის არის? გახედე, ჰა? რომ არა, არომატების შემიძლია შეიძლება გამოვიტანო. მაყვანი ალუბალი. ხო, პირველ ერთად ხო შენ? რა მაგარია. და ჩვენს ხო არ დაგისხამ მაინც. აა, პირველად არის მართალია. მოკლედ ჩვენს მომავალს გავუმარჯვეს. გავუმარჯვეს. ღვინოების მისაღებად აუცილებელია, რომ გამოიწეროთ ფაუსტის არხი და გამოიწეროთ ქვევრი Instagram-ზე. Instagram-ის ლინკი იქნება აღწერაში მოცემული. გადადით ამ ლინკზე, გამოიწერეთ ეს არხი და დანარჩენ ინსტრუქციებს ნელ-ნელა მოგაწვდით მეგობრებო. შენ შეგიძლია რომ შემდეგი ღვინო შემოიტანო. შემდეგ ღვინოს როგორ შემოიტან თუ ეს ჯერ არ დავლი. ერთი რა ჩავხდე რომ შო, არა, კარგად. აა, კაი, კარგად. იმენა სტრესი. პროსტა ეხლა არავინ არ ვირჩობი თუ იმეს რამე გვიჭირს ვიდრე. გასწრებაზე არის რა სულის და რაღაცეები. 10 წამი გავიდა უკვე. 30 წამი. აუ რატო? 45. 3 2 და 1 გავიდა. შო, ეხლა ძალიან ნებელ წერას. მეტი ზუდი მე მართლა არ დამიჭერია. всё, შო, როგორ დაგიწერე? всё, всё. ეხლა დავიწერია უკვე. всё. დავა. მე ხარ გამომიწევს დალევა. აუ, გამოვიცანი. აი, მეც გამოვიცანი. შავ კაპიტო! აუ, შენ ვერ გამოვიცანი? მე გამოვიცანი. დავა. ეგრევე მე მგონი ბიჭები დალევენ. მე მგონი მე სამი წელი სწავლობდა ის ეხლა ყოფილვარ სამი წელი სწავლობდა ნახევარი ცხოვრება ღვინოს მივექნა. რა ღვინო იყო? შავ კაპიტო. ჯიში. მე საფერავი ვიწერ. მე საფერავი. საფერავი გადაო. მე ვაფშე არაფერი კაპიტო. მე ერთი ქულა. შავ კაპიტო. შავ კაპიტო თუ არ იცით რა არის, ეს არის ენდემური ჯიში. კიდე რას ვიძახდი? შავ კაპიტო თუ პირველად გაიგეთ მეგობრებო, მეც პირველად გავიგე და პირველად დავაგემოვნებ ახლა. შავ კაპიტო არის ენდემური ყურძნის ჯიში. ენდემური ყურძნის ჯიში. ქვევრის არის. მოყვანილი არის მცხეთაში, დედათა მონასტერში. კი ბატონო, დედათა მონასტერში. ქვევრი. ძალიან ბევრი სიყვარული და შავ კაპიტო და ქვევრი მიწერია მეც. მე მიწერია საფერავი. მოკლედ იყოს რა არ გვინდა რა. მე მიწერია მე. ჩამოვცხრათ ბიჭო. მე პროსტა ხაბა. აა მაგაგიმარჯოს და მე მაინც ვიგებ შენ ეს ჩვენ მაყურებელს გავამარჯოს. ჩვენ მაყურებელს გავამარჯოს. ავიდა. მიწევდა. ეს დაგეცალოთ მტერი ხალხო. გენაცვალეთ. წავიდა. ეხლა რა ვშოვით? შემდეგი ღვინო და შემდეგი. აქ თემა იყო შავ კაპიტოს გამოცნობაზე. კი, შავ კაპიტო. ჩვენ გამოვიცანით მაგრამ. ხო, ბიჭო. გახედე რა. ღვინო და ხო. ერთი კვირის უნდა გავსინჯე და ეგრევე მივხვდი რომ ეგ ღვინო იყო. მე გავსინჯე ეს ექვსი თვის წინ. ეგრევე არა, ხო, მე მთელი უნდა იმახსოვრო რა. ეს 10 წელში იქნება. საფერავი არის შავ კაპიტოზე ორი წლით დიდი მოკლედ, მაგრამ მაინც ძალიან ერთი წელი რა. ღვინო ხო დიდი ხანი ვერ ძლებს. პირიქით. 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 ქვევრის ღვინო არის რაც 100 წელი მინიმუმ დიდი ხანი არის უფრო უკეთესი. რა მინიმუმ 100 წელი ხო მე გადავები არა. არ გეგადავებ. მამაჩემს თავი დაფარული მშობლდება ღვინო. იმიტომ რომ კარგად არის. ქვევრის ღვინო რაც უფრო თუ კარგად არის დამზადებული და კარგი საცობი აქვს, საერთოდ რაც უფრო დიდი ხანი იქნება. ეხლა ეს ღვინო, ეს შავ კაპიტო გაძლევს მინიმუმ 25 წელი. ანუ თეორიულად შესაძლებელია რომ დიდი ხანი შეინახო, მაგალითად თეორიულად არა, 100 წელი თითქმის არავინ არის. მე ყველაზე ძველი ღვინო რაც მაქვს დალეული არის 1956 წლიანი. ნე 59 წლიანი. რამდენი? 1959 წლიანი. და იყო საუკეთესო ღვინო რაც მაქვს დალეული. 59 ხო ადამიანი. ჯეთო. დავა. მე ბევრად მუქია 3 2 და 1. 30 წამი გავიდა. აუ, რაღაცა 3 2 და 1. მორჩა, მორჩით. მორჩით, თქვით, მორჩით. ე, ლევან, მორჩით, მორჩი, მორჩი, აი. დადე, დადე, ტელეფონი დააგრე. всё. დავა. დავაი. მიეწოდებ მაქინა. თუ შენ რა ბოთლი? ხო, შენ იცოდი ხო უკვე თავისი გაკეთებული. საფერავი დღეზეა 2022. წელს ვერ წელს აქვს. ვა. წელს აქვს. საფერავი. რა საფერავი დავწერე? შენ მართლა კავშირი. შენ შავ არა, საფერავი დავწერე. კიდევ არა, არა. საფერავი ღეზეა 2022. 21. რა? არა! მოკლედ მეგობრებო, ეს არის საფერავი. რომელი წელი დავწერე? ეს არის საფერავი 2021 წლის. არა, ქვევში გამზადებული. ქვევრში. არა არა ქვევრია. არა ქვევრია? არა ქვევრია, კასრში არის გაკეთებული ეს. შევიჩოჩეთ, შევიჩოჩეთ. ხო, მე კი ვარ. მე ა მე ვერ გავიგე ჩემ თავს უსხამთ რო არა უბრალოდ. ერთი წუთი, გავიგე, არის საფერავი. მე მაქვს ორი ქულა. ორი ქულა მაქვს. საფერავი მე მაქვს. წელი ვერ გავეტე. ვერც მეთოდი. ანუ ერთი ქულა ერთი ქულა გაქვს. სირცველეა რა ძალიან. მე ორი ქულა მაქვს. მე საფერავი და არა ქვევრი მეგობარო. მეცოდინე. თქვენ ყველას ორი გაქვთ. შენ სვამ. შენ მე ერთი, მე მეთოდი მარტო. ხო მე შენთან ერთად. ხო და ეხა მე გეტყვი, ეხა მე მგონი, ყველა უნდა დავუძინოთ. კიდე ერთი ღვინო გვაქვს ესე. კი ბატონო. უბრალოდ დაწერეთ მეგობრებო კომენტარებში ვის რომელი ღვინო გიყვართ და შემთხვევითობის პრინციპით ავარჩევთ და სამი კაცი მიიღებთ ღვინოებს ქვევრისგან. კი ბატონო. მოკლედ ვსეო რა, ეგ არის. აი, გათამაშება მოკლედ. აი იმ სამ კაცს გაუმარჯოს. მადლობა ამ ვიდეოსთვის, კარგი დღე იყო. გადაღების პროცესს მაგრად გავერთეთ. კი ბატონო. კი. ჩვენ მაგრად გავერთეთ. და გეგაცას გაუმარჯოს. ჩვენ არ ვიცით. ნახოთ ეხლა როგორ კომენტარებს მეგობრებო, მოდი გეგას გაუმარჯოს რა. აჰა, გეგას გაუმარჯოს. გეგას გაუმარჯოს აუცილებლად. ჩვენი ტაიმერს ჩვენ ტაიმერს გაუმარჯოს მეგობრებო. ჩვენ დროს. რა გრილწო, რა გრილ კი ბატონო. წარმატებას გისურვებთ, გამოიწერეთ რა არხი რა, არხი აუცილებლად უნდა გამოიწერეთ მეგობრებო. ლამაზი დღეა, ნანახელი მზეა. ამის არ გამოეტო? იმიტომ რომ დღეს მე ვარ დაბადების დღეა. შეიძლება 10000 გამომწერა. დაესწარი მრავალ წლევან. სალამი სალამი. აუ რა მაგარი კამერაში გამოჩნდები..